საქართველოსა და სომხეთის სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროებს შორის გაფორმებული თანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში 2015-2016 წლების სამოქმედო გეგმას ხელი მოეწერა საქართველოს ოფიციალური ვიზიტით სომხეთის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ესტუმრა ვიზიტის ფარგლებში გაბრიელ ღაზარიანი ოლიმპიური რეზერვების ცენტრსა და საქართველოს ფიზიკური აღზრდისა და სპორტის სახელმწიფო უნივერსიტეტს ეწვევა. მნიშვნელოვან მემორანდუმს მოვაწერეთ ხელი, ცოტა დაგვიანებით, მაგრამ მოვაწერეთ. ეს ხელს ჩვენი ქვეყნების თანამშრომლობას უფრო მეტად შეუწყობს. ასევე განვითარდება სპორტისა და ახალგაზრდობის სფეროებიც. ერთობლივი ვეცნები ახალგაზრდული ტურნირები, ჩვენი ნაკრებების ჩასვლა წაფკაძორის ცნობილ ბაზაზე, აგრეთვე მათი ჩამობრძანება ჩვენ სასწრფელ ბაზებზე. დაისახა მიზნად ისიც, რომ ჩვენი ახალგაზრდები ერთობლივ ბანაკები გავმართოთ როგორც საქართველოში, აგრეთვე სომხეთში. ეს არის ის, რაც ჩვენ გვაახლოვებს, ეს არის ჩვენი მეზობლობის, ჩვენი მეგობრობის დამადასტურებელი ხელშეკრულება მემორანდუმი.